ის რაც იყო, რაც არის და რაც იქნება ჩვენ ცხოვრებაში. Მადლობა ღმერთს იმისათვის, რომ მოგვეცა სულიერი და ფიზიკური ძალები აღგვესრულებინა ლოცვა ღვთის წინაშე და შეგვევედრებინა ჩვენი სული და ჩვენი ფიზიკურობა ღვთის მოწყალებას. დღევანდელი წაკითხული სახარების შინაარსი მოკლე შემდეგი არის. Ერთი ჯულის მოძღვარი, ანუ მცოდნე ადამიანი, განსწავლული ადამიანი, როგორც სულიერ საკითხებში, ასევე საერო საკითხებში. განსწავლული ადამიანი მივიდა ქრისტესთან და გამოცდიდა მასო. ანუ გამომცდელად ეკითხება მას, რომ რა არისო ყველაზე მთავარი მცნება ღვთის წინაშე, ანუ რა არის ყველაზე მთავარი მცნება. Ესეთი მდგომარეობა ყველა ადამიანს გააჩნია საკუთარ შინაგანში, რომ ხშირად ადამიანი ღმერთთან მიდის საკუთარი ფიქრებით და აზრებით და მზადყოფნა იმისა, რომ საკუთარი შინაგანი შეცვალოს და საკუთარი ნება უარყოს და ღვთის ნებას და ღვთის სიმართლეს დაამორჩილოს საკუთარი თავი, ეს ადამიანს არ სურს. მას უნდა ქრისტიანობას და ქრისტეც ისეთი, როგორიც მას ადამიანს წარმოუდგენია და სურს. ამა თუ იმ კონკრეტულ შემთხვევაში, როგორი უნდა იყოს ღმერთი და როგორ უნდა ეურთიერთობოდეს ადამიანი ღმერთს და ღმერთი ადამიანს, რა სითხოს ადამიანი ღმერთისაგან. Და ესეთი გამომცდელობითი სული, აი, არის როგორ, იცით? Მე მინდა საკუთარ თავში, აი, დაუკვირდით ამას ძალიან კარგად. Მე მინდა საკუთარ თავში მოვაწყო იერარქიულობა ფასეულობებისა, იერარქიულობა ფასეულობებისა, მაგრამ ეს მინდა მოვაწყო ისე, როგორც მე მინდა. Და სხვადასხვა შემთხვევაში სხვადასხვანაირად. გააჩნია სად ვარ, გააჩნია რა ვითარებაში ვარ და გააჩნია ჩემს გარშემო რა ვითარება არის. ანუ ჩემში იერარქიულობა ფასეულობებისა, მე თვითონვე მინდა მოვაწყო, როგორც მე მინდა. ეს არის გამომცდელობითი სული. და მე მინდა გითხრათ ესეთი რაღაც, რომ ადამიანი შექმნილია წესრიგით. აი, ჩვენში მოქმედებს წესრიგი, რომ იცოდეთ. და ეს წესრიგი დადგენილია ღვთისაგან. აი, ღმერთმა დაადგინა ადამიანში გარკვეული წესრიგი. Торо იქ სადაც არ არის წესრიგი, იქ არის უწესრიგობა და იქ არის შლა და ტკივილი. იქ არის უბედურება. იქ არის აუცილებლად ადამიანების, ესე იგი, აი, სიმწარემდე მისვლა შეიძლება საკუთარი უბედურების განცდის. Სადაც არ არის წესრიგი. Და ნახეთ, აი, ჩვენ თავში რო ჩავტრიალდეთ, ესე რო ვთქვათ, რომ აი, არის ესეთი ფილოსოფიური გამოთქმა, ისე იგი, ნივთი საკუთარ თავში. ჩვენ რომ საკუთარ თავში ჩაუბრუნდეთ ახლა, ჩვენ უნდა აღმოვაჩინოთ იქ წესრიგი. თუ ჩვენში არ არის ეს წესრიგი, მაშინ ადამიანი იცოდეთ, რომ აი, ჩვენი უბედურების, ჩვენი ყველანაირი ტკივილისა და ყველანაირი ჩვენს გარშემო უწესრიგობის პირველი მიზეზი არის ჩვენში არსებული უწესრიგობა. და როდესაც ადამიანი არ არის შინაგანად დალაგებული. და ხშირად ადამიანს რა უნდა, იცით? ზნეობრივად დაალაგოს მაინც საკუთარი თავი ქრისტეს გარეშე. აი, ამ ადამიანს ახლა, ვინც მივიდა და გამომცდელი იყო და გამოცდიდა მას, ქრისტეს სიმართლე არ უნდოდა. მისი ქადაგება, რასაც ის ქადაგებდა, ეს არ უნდოდა მაგას. ჯულის მოძღვარი იყო. წარმოიდგინეთ, ერის სულიერი წინამძღოლი იყო. არ უნდოდა ქრისტეს ქადაგება. რაღაცა ქრისტემ სხვა იერარქია მოიტანა ფასეულობებისა ადამიანში. მიხვდა, რომ მისი ამ ჯულის მოძღვრის შინაგანი იერარქიულობა ფასეულობებისა იყო ძალიან აცდენილი იმას, რასაც ქრისტე საუბრობდა. და როდესაც მივიდა რასეუნა, ანუ ფალი რატო მოვიდა, ნახეთ, ამ წესრიგის აღსადგენად მოვიდა ჩვენთან. ჩვენთან მოვიდა უფალი ამ წესრიგის ასაღდგენად. ეს წესრიგი ჩვენში იყო დარღვეული. Და არა მარტო თლიან კაცობრიობაში, არამედ
ღვთის ერშიც დარღვეული იყო ეს ფასეულობები. იქ სადაც განკაცდა უფალი, ანუ იმ რჩეულ ერში, ისრაელთა ერშიც კი ეს ფასეულობების იერარქია შინაგანი დარღვეული იყო. Და ქრისტე მოვიდა ამის აღსადგენად. Და როდესაც დღევანდელი ადამიანი მოდი ავიღოთ, თუნდაც ჩვენ ფიქრობ, რომ ზნეობრივი იყო ადამიანი, აი უბრალოდ ზნეობრივი ადამიანი იყო. Და ემას აპირებ ქრისტეს გარეშე ადამიანს საბოლოო ჯამში არ გამოგდეს. Და ან ამ ზნეობრივობის შენივე საფეხურებს განსაზღვრავ შენ თვითონ, რა არის ზნეობრივი და რა არის უზნეო. Ანუ მე ვექცევი საკუთა, მე ვექცევი ამ რა ჩავთვალო უზნეობად და ზნეობად. Და ქრისტეს გარეშე, ქრისტეს მცნების გარეშე და ღვთის გარეშე, თუ კი ადამიანი ღმერთს არ უშვებს საკუთარ თავში, თუ კი ქრისტეს სიმართლეს და ამ ფასეულობების იერარქიას არ უშვებს საკუთარ თავში, ვერ ზნეობრივს დაალაგებ ადამიანს. Და რომ გინდა რომ კეთილი ადამიანი იყო და ამ დროს ადამიანი წყებს რა ისიც ყველას წინაშე წარმოჩნდეს როგორც კარგი ადამიანი და აქ შემოდის უკვე კაცთმოთნეო ყველას უღიმის შეიძლება ხომ მიხვდით აი ყველას უირა და რატომ იმიტომ რომ საკუთარი თავი ადარდებს ხოლოთ რატო იმიტომ რომ ყველამ თქვა რომ რა კარგი ადამიანი და ასეთ ადამიანს არ შეუძლია თქვას ობიექტური სიმართლე. იცით რატომ? ამიტომ რომ ობიექტური სიმართლე, რომელმაც უნდა უკარნახო შინაგანად ქრისტეს სიმართლე, იმ სიმართლის მატარებელი არ არის. იმისი შინაგანი არ არის მოწყვეული ქრისტესთან ერთად. ამიტომ ნახეთ როგორ არის, აი დაუკვირდით იმ ერის მდგომარეობას, ვისაც ასეთი წინამძღოლი ყავს. Ესეთი, ვინც ქრისტესთან მივიდა და უთხრა რომ რა არის, გამოცდიდა მას. რატო გამოცდიდა? მაგას დაალაგებული ჰქონდა ყველაფერი კარგად საკუთარ თავში და ასე გადასცემდა ერსაც. და ერის შინაგან მოწყობასაც თვითონ კმაყოფილი იყო, ყველა მაგას პატივს სცემდა. ყველა ეუბნებოდა რა კარგი ადამიანი ხარ. აი რა კარგი, ანუ დაალაგებული იყო იერარქიულობა, მაგრამ ქრისტეს მოსვლის შემდეგ აი ეს იერარქიულობის ნამდვილი ჭეშმარიტი შინაგანი მოწყობა მოვიდა ადამიანში. რომ ადამიანის ბედნიერება არის მხოლოდ და მხოლოდ აი ამ წესრიგში. თუ კი ქრისტეს ცნების მიხედვით არ მოაწესრიგა ადამიანმა საკუთარი შინაგანი. და აი როდესაც ამას აწესრიგებ ადამიანი, ამას აწესრიგებ ეს ყველაფერი ითხოვს ძალიან ცოცხალ ურთიერთობას. აი თუ ცოცხალი არ არის ეს ურთიერთობა, აი როგორ უნდა იყოს ეს ურთიერთობა? რომ ქრისტე, ჩემი გული უნდა იძახდეს, რომ ქრისტე არის ღმერთი. მე გააზრებული უნდა მქონე თავიდან ბოლომდე, რომ ქრისტე რომ ღმერთია და ის მოვიდა დედამიწაზე. ის მოვიდა ჩემთვის, ჩემთან, ჩემი გულისთვის. აი იმან რაც გააკეთა, მე ამას უნდა გძნობდე და ამაზე ჩემი საპასუხო უნდა იყოს და ამის პასუხი შეუძლებელია რწმენის სულიერი მცნებების ქონის გარეშე შინაგან. ამიტომ არის აი ზნეობრივი ადამიანი, მორწმუნე ადამიანი, მორწმუნე ვერ არის და რატომ ვერ არის, იცი? აი ეს ერთობა არ დგება მისი ქრისტესთან. კეთილი ადამიანი, კეთილი ადამიანიც კი ღმერთთან ამ ერთობას ვერ ამყარებს. რატომ? იმიტომ რომ მას აი ეს ცოცხალი ურთიერთობა არ აქვს ქრისტესთან. თუ ეს ურთიერთობა არ არის, რაზეც უარი უთხრა ამ ადამიანმა და რაზეც უფალმა ანუ უფალი პასუხობს, ხო, ორ მცნებას ეუნება, რომ შეიყვარო უფალი ღმერთი შენი ყოვლით გულით, ყოვლით გონებით, ყოვლით ნებით და ყოვლით ძალით, მთელი შენი არსებით უნდა გიყვარდეს. რას ნიშნავს გიყვარდეს? უნდა იცნობდე მას და ხვდებოდე მან რა გააკეთა შენთვის. როგორ უნდა შეიყვარო ღმერთი, როდესაც შენ არ იცი მან შენთვის რა გააკეთა? ეს ყველაფერი უსიცოცხლო და მკვდარი ურთიერთობა აქვს. ეს არის უბრალოდ რიტუალში ჩაძირული ურთიერთობა, მიხვდით? მე თუ არ ვიცი ქრისტემ აი თან მარტო ცოდნაზეც კი არ არის აქ საუბარი. ეს სიცოცხლე მარტო თან ცოდნაც ვერა ცოცხლებს ამას.
ეს არის საოცარი შინაგანი გულის მდგომარეობა და განცდა, როგორი განცდა, იცით რომ ვიღაცამ რო თქვენთვის საუკეთესო რაღაც გააკეთა და მთელი გული როგრძნობს აი ამ სიყვარულს მისას შენდამი. არ ქონიათ ასეთი მდგომარეობა, რომ აი დარწმუნებული რო ხართ, არავის არ ჭირდება რომ გითხრათ ეს უბრალოდ ხედავ ადამიანს უყურებ და ხვდები რომ მას შენ უყვარ ხარ. რატომ? სიტყვებიც კი არ დახარჯულა ამისი. აი არ დახარჯულა, ჩვენ არ გვითქვამს ეს სიტყვები ერთმანეთისთვისაც, მაგრამ ხვდები, აი რაღაცა უყურებ ადამიანს და ხვდები რომ მას შენ უყვარ ხარ. რატო? აი ეს ერთობა, ცოცხალი ერთობა და ადამიანთა შორისაც კი პიროვნებათა შორის ესე ვთქვათ, ეს ერთობა არის და აუცილებლად ქრისტესთანაც ეს ერთობა უნდა შედგეს, რომ ეს ერთობა იყოს ცოცხალი. და სარწმუნოებრივი ხარისხის განისაზღვრება ზუსტად აქედან გამომდინარე. და თუ ეს არ არის, ადამიანს თავდადებაც კი არ შეუძლია მე. ღვთისთვის თავს ვერ დადებ მე ადამიანი. და თუ დადებ უბრალოდ დამიჯერეთ, ეს იქნება შენი ამპარტავანი შინაგანი პირადი დიდების მოყვარეობის სულით დადებული თავი იქნება. ქრისტესთვის კი არ იქნება, საკუთარ კერპს შეწირავ საკუთარ თავს, საკუთარ აზრებს, საკუთარ ფიქრებს და საკუთარ თავში გამეფებულ, ასე რომ ვთქვათ, გამეფებულ მდგომარეობას. თავს კი გაწირავ, მაგრამ ამ დროს თავგანწირო არ გინდა. რატო გაწირავ, იცი? რომ აბა სხვანაირად ვერ მოიქცევ. და სულ სხვა თავგანწირვა, რომელიც ბუნებრივად მოდის ადამიანში. ჩვენი მოწამეები თავს წირავდნენ არა იმის გამო, რომ ვიღაცას არ ეთქვათ რალაჩრები არიან, ეს ტყუილი იქნება. თავს კი არ წირავდნენ იმის გამო, რომ ვიღაცას არ ეთქვათ ესენი ვინა ყოფილანო, ამის გამო კი არა. ქეთევან დედოფალმა იმიტო კი არ გაწირა საკუთარი თავი, რომ არათქვან ვიღაცამ რანაირი მართველიაო, თუ რანაირი ქალიაო, რანაირი მორწმუნეაო, ამიტო კი არ გაწირა. მას ჰქონდა ისეთი სიყვარული ქრისტესი, ისეთი სიცოცხლე და ცოცხალი ურთიერთობა ქრისტესი, რომ ამის სხვანაირად არ შეეძლო. ის კი არა, რომ ისე იგი საკუთარ თავს და კერპს კი არ შეწირა თავი, საკუთარ პიროვნებას კი არ შეწირა თავი. გაიხსენე დავით აღმაშენებელი სიტყვები, ხო? ყოველას წარმოდგენა გვაქვს ხოლმე, რომ დავით აღმაშენებელი ეკლესიამ შერაცხა წმინდანად იმის გამო, რომ დავით აღმაშენებელმა ძლევაი საკვირველი ქნა. კი, ძლევაი საკვირველი ქნა, მაგრამ სათქნა ყველაზე დიდი ძლევა საკვირველი, იცი? საკუთარ თავთან. ადამიანმა, რომელმაც ეპოქა შექმნა, ადამიანმა, რომელმაც ამ აი დაკუცმაცებული საქართველო აღადგინა და იმხელა დაქცია, რაც ჩვენი ისტორიის მანძილზე არ ყოფილა, ბოლოს დაწერა გალობანი სინანულისანი. და თქვენ წაიკითხეთ უბრალოდ ეს გალობანი სინანულისანი და მიხვდებით, რომ ადამიანმა იმ საკუთარ თავი კი არ ჩათვალა, რომ ის რო გაიმარჯვა და ის კერპი კი არ შექმნა საკუთარი თავისგან და ეს კი ამ კერპს კი არ შეწირა თავი. დავით აღმაშენებელი კი არ დარჩა ჩვენს მეხსიერებაში ადამიანად ძლევამოსილად. დავით აღმაშენებელი დარჩა ჩვენს გულში და გონებაში ადამიანი, რომელმაც საკუთარ თავზე გაიმარჯვა და ამან გაამარჯვებინა მერე დანარჩენ ყველაფერზე. კაცი, რომელიც იძახის, რომ ყველაზე უკანასკნელი ვარ. ამიტომ აი ეს უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენი თავგანწირვა სარწმუნოებისათვის და ღვთისათვის ითხოვს სიცოცხლეს. ნუ გონიათ ყოველ შემთხვევაში, ყოველთვის ღვთისთვის თავგანწირვა. აი პავლე მოციქულის მაგალითი აი. პავლე მოციქული გახსოვთ პირველ ქრისტიანებს როგორ დევნიდა. იცით რატომ აკეთებდა ამას? გულმხურვალე მორწმუნე იყო საკუთარი რწმენის. ძველი აღთქმისეული რწმენისა, გულმხურვალე მორწმუნე იყო და დევნიდა, მაგრამ უფალმა რა გაუკეთა მას? შეცვალა მასში შინაგანში, რა თქვა, რომ საკუთარ კერპს ნუქმნი, ქრისტესთვის, ამ ცოცხალი ურთიერთობისთვის დაზდე თავი.
და მე გაიხსენეთ პავლე მოციქულის თელი მოღვაწეობა. ამიტომ ამაზე აი იფიქრე ძალიან კარგად, რომ აი თუ ეს ერთობა არ მაქვს, თუ ეს სიყვარული არ მაქვს და თუ კი მე ღმერთისთვის არ შემიძლია თავის დადება ასე სწორად, ჩვენ ვერც მოყვას შევიყვარეთ. ამიტომ იძახის უფალი, რომ მატყუ არაო ესეთი ადამიანი. ჩვენ ღმერთს თუ ვერ შევიყვარებთ, ვერ შევიყვარებთ დამიჯერეთ მოყვას. აი ეს ცოცხალი ურთიერთობა ღმერთთან თუ არ გექნება და ქრისტესიანი არ გახდება შენი გული, შენი სიყვარული ნებისმიერი ადამიანისადმი იქნება ნაკლულევანი და არასწორი. და იქნება ვერ დადებ შენ მოყვასისთვის თავს. შენ ვერ შეიყვარებ ვერც მოყვას. ჩვენი ამ წუთისოფელში ყოფნა, ჩვენი შვილების, ჩვენი მეუღლეების, ჩვენი მშობლების, ნათესავების და მეგობრების გულწრფელი სიყვარული გადის ჩვენს სიყვარულზე, სწორ სიყვარულზე ღმერთთან და ქრისტესთან. თუ ამით დალბობილი არ არის გული, ეს გული შემყვარებელი არ არის. ეს გული არ არის შემყვარებელი და ვერც თავის დამდები არ არის საკუთარი თუნდაც ოჯახის წევრისთვის. შეიძლება თავი დაზდო, მაგრამ კიდე გეუნების სწორი თავდადება არ იქნება ეს. საკუთარი პატივმოყვარეობის გამო დაზდებ შენ თავს. და რა იმის გამო, რომ შენ შენი ოჯახი გიყვარს, რასაც ქვია გიყვარს, სიყვარული გაქვს. შენ შეიძლება უბრალოდ მამაკაცმა თავი დაზდო იმის გამო, რომ შენს ოჯახზე ვიღაცამ შეურაცხყოფა მიაყენა. კი, თავს დაზდებ შენ ამისთვის. შენ შეიძლება შენი მეგობრის გამო თავი დაზდო იმის გამო, რომ შენ მეგობარს ვიღაცამ მიაყენა, მაგრამ ეს თავდადება იქნება საკუთარი კერპის მსახურება, რომ ვიღაცამ არა თქვას, რა ცუდი მეგობარი ვარ მე, რა ცუდი კაცი ვარ მე, რა ლაჩარი ვყოფილვარ, რომ მე საკუთარი ოჯახი ვერ დავიცავი, საკუთარი მეგობარი. ეს არის სუფთა ჩვენი ადამიანური მოღვაწეობის, აი დღეს რაც წუთისოფელში გვაქვს. მაგრამ შენ რომ თან ეს თავდადება აქციო მაცხოვნებლად, შენ რომ ეს თავდადება აქციო მაცხოვნებლად და შენი სული ცხონდეს ამ თავდადებით, შენ უნდა გქონდეს აი ეს ცოცხალი ერთობა ქრისტესთან და ღმერთ. თუ ეს ერთობა არ არის, თუ ეს ერთობა არ არის, დამიჯერეთ. ყველაფერი აი ჩვენ ცხოვრებაში სულ სხვადასხვანაირად იქნება გადაფასებული. და გზა ამას გავიტყვი და დავასრულე. გზა, რა გზა არის ეს? გახსოვთ იოანე ნათლისმცემელი ძახის. მე ვარო ანუ ის ვინც უმზადებს უფალს გზას და განუმზადეთო გზანი თქვენი უფალსო და წრფელყვენით ალაგნი მის. რას ნიშნავს? განთავისუფლეთ საკუთარი გულები. და განთავისუფლეთ საკუთარი გულები ცოდვისაგან და ცოდვის მიდრეკილებისაგან, ვნებისაგან, განწყობებისაგან, არასწორი ღირებულებებისაგან და ფასეულობებისაგან, რომელიც არ არის მორწმუნე ადამიანისთვის. თუ ამას არ გაამზადებ, გზა ეს არის. ვერასოდეს უფალს ვერ იხილავ საკუთარ გულში. და რო ავაწყოთ ახლა, თუ უფალს ვერ იხილავ შენ, მას ვერ შეიყვარებ, ვერც მას შეიმეცნებ, ვერც მასთან ცოცხალ ურთიერთობას დაამყარებ და თუ შენ ამას ვერ გააკეთებ, ვერ შეიყვარებ ვერც შენ ახლობელს, ვერც შენ ოჯახის წევრს და ვერავის ვერ შეიყვარებ, ისე რომ ეს ხაზი შენი მოღვაწეობისა იყოს შენთვის მაცხოვნებელი. ესე რომ თქვათ, ადამიანი ვერ ცხონდება. ამის გამო. ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ადამიანი თავისუფლდებოდეს, საკუთარ გულს ამზადებდეს და ათავისუფლებდეს ცოდვისაგან. როცა გამონთავისუფლდება ადამიანის გული აი ცოდვისაგან, ვნებისაგან, მიდრეკილებებისაგან და ღირებულებების იერარქია სულ სხვა დამყარდება ადამიანის გულში, აი მაშინ შეძლებს შენ სულ სხვაგვარად დაინახო ყოველივე და ყველაფერი.
იმას, რასაც ვერ ხედავდა ჯულის მოძღვარი, რომელიც ქრისტესთან მივიდა და გამომცდელად ელაპარაკებოდა მას. გამოცდიდა, რომელი მცნებაა უფრო პირველი, რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ ამისთვის. ამიტომ ვისურვებ, რომ აი ჩვენს ეკლესიას დღეს ჭირდება ასეთი ადამიანები. დამიჯერეთ, აი ასეთი მორწმუნე ადამიანები გვჭირდება ჩვენ. ძალიან არა, ესე რომ ვთქვათ, უბრალო პერიოდი გვიდგას ჩვენ ეკლესიის ცხოვრებაში. დღეს აი ყველაფერი კეთდება იმისთვის, რომ ადამიანის გული დაცილდეს ღმერთს. დღეს ყველაფერი კეთდება იმისთვის, რაც მე თქვი, რომ ადამიანის გული სუსხვანაირად შეივსოს, სუსხვა ფასეულობები და ღირებულებები შეივსოს. ეს არ ამხოლოდ გარე ხრიდან ხდება, ეს შიდგნითაც ჩვენთანაც იგივე ხდება. ხდება ის, რომ დაპირისპირდნენ ადამიანები ერთ, ჩვენ გამოცდას გავდივართ, სერიოზულ გამოცდას გავდივართ. ღმერთის სიყვარულისა და ერთმანეთის სიყვარულის გამოცდას გავდივართ. რამდენად შეგვიძლია ჩვენ ეს სიყვარული, რამდენად შეგვიძლია ჩვენ შენდობა და პატიება, რამდენად შეგვიძლია ჩვენ ერთობა. რაზე ვერთიანდებით, რაში ვერთიანდებით ჩვენ? აი ამ ერთობას ემუქრება დღეს ყველანაირად ყველაფერი. ამ ერთობას, ამ გაერთიანებას ადამიანებისა ობიექტურ სიმართლესთან, ჭეშმარიტ ბედნიერებასთან, ჭეშმარიტ სიხარულთან, ადამიანისა და თავისუფლებასთან, აი ამას ესე იგი მტრობს დღევანდელო, რომ ჩვენი ერთობა არ იყოს. ჩვენ გონია, რომ ჩვენ ადამიანური ძალებით შევძლებთ ამ ერთობას? ვერა. ისინი ადამიანურ გონებით უფრო ადამიანურ გონებას აჯობებენ. ისინი სხვა არამით არიან მართულნი. ისინი სხვა ძალით არიან მართულნი. ესენი არიან არა ადამიანური გონებით, არამედ ბოროტის სულით არიან ესენი მართულნი. ერთადერთი დაპირისპირება აქ შესაძლებელია, თუ კი ადამიანს ღვთის სული და ღვთის მადლი ექნება, რომ ჩვენ ამან არ განგვაშოროს არც ღმერთს და არც ერთმანეთს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი არის. ჩვენ ძალიან დიდ გამოცდას გავდივართ, იცოდეთ, ძალიან დიდ გამოცდას. ვინ დარჩება ღმერთთან და ჩვენ დარჩებით თუ არა ერთმანეთთან? აი დაუკვირდით ჩვენ მთელ ჩვენს სამრევლოში, სუვიძახით ხომ ერთ რამეს, რომ როგორმე ერთობა შევადგინოთ, როგორმე დავუახლოვდეთ ერთმანეთს, როგორმე ჩვენი ერთობლივი იყოს გასაჭირი, ნებისმიერი ჩვენთაგანის გასაჭირი. მაგრამ გადავწყვეთ თუ არა ამას, უახლოვდებით თუ არა ამას, მაშინ უნდა გაჩნდეს ყველანაირი განსაცდელი, მაშინ უნდა გაჩნდეს ყველანაირი მოვლენა ისეთი, რომელიც აი ამ ერთობას დაემუქრება ხოლმე, მოდი ესე ვთქვათ, ემუქრება აი ამ ერთობას, რომელიც ჩვენ გვაახლოვებს ღმერთთან და გვაახლოვებს ერთმანეთთან. გისურვებთ ყველას ღვთის შემწეობას და წყალობას და გულში აი ამ ცოცხალ ურთიერთობას ღმერთთან გამოსცადეთ ეს აუცილებლად. აი ეს ერთობა, აი ქრისტესთან ეს ერთობა გამოსცადეთ უბრალოდ და თუ ეს არ გამოგვიცდია, ვართ ძალიან ცოდოები, იმიტომ რომ ჩვენ ძნელად გავუძლებთ აი ამ წუთისოფლიდან მომდინარე ამ განსაცდელებს. ჩვენ ისე ვიზამ, მეგონი რომ ერთმანეთსაც კი, ისე იგი შეძლებენ ერთმანეთსაც კი დაგვაპირისპირონ. და თუ კი ეს ცოცხალი ერთობა არ გვექნება ჩვენ ცოცხალ ღმერთთან. დალოცვილი, გახარებული და ბედნიერები განყოფოთ ღმერთმა, თქვენ, თქვენი ოჯახები და ჩვენი სამშობლო.